და დღეს წარმოგვიდგენთ მაგანერგა რო დასანათა საიტებული პირადისთვის. დაახლოებით და სახელმწიფო საქმეთა სამინისტროს. ეს SMS-ი შეიძლება გამოგზავნას ან ხო და პროექტის SMS-ი გამოგვიდგენთ. ასთორმეტი ყოველთვის პროექტის ფარგლებში დღეს ინფორმაცია მივაწოდეთ უკვე მარნეულის მოსახლეობას, როგორ უნდა ისარგებლონ SMS და ვიდეოზარის საშუალებით, დავარეგისტრირეთ შეხვედრის ყველა მონაწილე. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ხვალ 8 აპრილს დასკვნითი პრეზენტაცია გამართება ქალაქ თბილისში.